გამგეობის თანამშრომლების ტრადიციული თათბირი სოფლის მეურნეობის სფეროში მიმდინარე პროცესების განხილვით დაიწყო. საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის წარმომადგენელმა ისაუბრა 12-თვიან პროგრამაზე, რომელიც ხორბლის ახალჯიშებს შეეხება. ცენტრის წარმომადგენელმა კიდევ რამდენიმე საკითხი განიხილა. მივიღეთ ინფორმაცია, ასევე თქვენს მოგეცემათ ინფორმაცია 12-თვიანი შეღავათიანი კრედიტით, შეღავათიანი პერიოდით სათესლე ხორბალზე, ესეთი არ გაკეთებულა. როგორც ხორბალზეა, ჩამოთვლილია ის დარაიონებული ჯიშები წერილში, ყველაფერი, რომელიც ჩვენი რეგიონისთვის კარგი იქნება, ძალიან კარგი, 12-თვიანი პერიოდით. ასევე იტალიურ იონჯის თესლზე. ამაზედაც არის ჩამოთვლილი და საშემოდგომო ხმასთან დაკავშირებით სასუქების შეღავათიან იმაზე მისამართით ყველაფრით ტელეფონით არავით არის შუალედი არ ჭირდება შუაკაცი ამას მივცემთ ტელეფონს თვითონ ჩავა 10 წუთში გააფორმებს ხელშეკრულებას და ყველაფერი მოხდება ისე როგორც ეს სტრატეგია ოდნავ შეფერხებაც რო იყოს გავიგებთ ამას შეგვატყობიებენ და ჩვენ მივიღებთ ზონები რაც შეეხება წვეთოვანზე გვაქვს ინფორმაცია წვრილი ფერმერებისათვის ოჯახებისათვის მრავლად არის მარიულში ასეთი წვრილი ფერმერები თავისი ფასებით დამონტაჟება გაკეთება რაც ხდება 250 კვადრატული 9 ჰექტარი თუ 1 ჰექტარი ყველაფერი ფასები თავისი დაფიქსირებული ნახაზებით ყველა ბოლე დაამონტაჟებენ და ეს არის ძალიან კარგი საქმე კიდე ეს დაჭირდებათ ინფორმაცია ყველას ან მობრძანდნენ ჩვენთან მივცემთ თავიანთი ნახაზებით ყველაფრის თათბირზე ხრამი ალგეთის ავზის სისტემის მართვის სამსახურის ხელმძღვანელმა გააკეთა კომენტარი. მისი თქმით, ივლისის თვე ყველაზე პრობლემური იყო, თუმცა კრიზისმა გადაიარა და სოფლებს წყალი ნორმალური რეჟიმით მიეწოდება. დარწმუნებული ვარ, რომ გადავიარეთ უკვე ეს კრიზისი, რაც ივლისის თვეში იყო. მოვიდა უკვე ეს პერიოდი, რომ დასრულდა მოსავალი. ჯერ რაღაც მეეჭვება, რომ დასრულებისკენ წავიდეს, აგვისტოს კიდე წინა გვაქვს, მაგრამ თავარი ივლისში რაც პრობლემები ჰქონდა და რაც ხარს უხებდა ის გადავწყვიტეთ უკვე და გადავჭერთ ეს პრობლემა და ყველა სოფელში ხა ნორმალური მდგომარეობა გრაფიკით ჩვეულებრივად მუშაობთ იგივე ყაჩაღანში და გასმულოში არის პატარ-პატარა შეფერხებები რაღაცასთან დაკავშირებით მაგრამ ეს შეფერხებები რაში მე რა არიცი ყველას ახლა კიდე უნდა ერთობათ მოწყო მაგრამ ლაგერ ბატონები ძიან თუნებულები რომლებიც მეხმარებიან ძალიან ჩვენი ექსკავატორებითაც მუშაობთ და ალბათ გავედით რა ფრონტს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების ხელმძღვანელის თქმით, მომავალი კვირიდან საბავშვო ბაღებში ბავშვების მიღება იწყება. მარნეულის 4 ბაღში კი მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები. ჩვენს რაიონში 10,000-ზე მეტი სკოლამდელი ასაკის ბავშვი გვყავს. სასურველია 5 წლის ასაკის ბავშვი დაწესებულებებში არ ავიყვანოთ, თუმცა ამ ასაკის ბავშვები ჩვენთან მაინც მოჰყავთ. იწყება საბავშვო ბაღების რეაბილიტაცია ძველადობით ტენდერს. იმედია სასწავლო წლის დაწყებამდე ბაღები გარემონტდება. თათბირზე კომენტარი გააკეთა მარნეულის კულტურის ცენტრის წარმომადგენელმა. მან გამგეობას ერთ-ერთი მოსწავლისთვის ფულადი დახმარებას სთხოვა. მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, ანუ შაბანი მიიწვიეს ერთ-ერთ ფესტივალს შესთავაზეს მონაწილეობა. ეს ტარდება ბათუმში, რაღაც ახალი ტალღის მაგვარია, რაღაც უფრო პატარა მასშტაბებში, რა თქმა უნდა. მაგრამ საკმაოდ დიდ მომავალს ხედავს თუნდაც საკუთარი მშობელი ამაში და არ უნდა რომ ეს შანსი ხელიდან გაუშვა თავისი მხრიდან ეს სარმედია პროდაქშენი ასეთი ეს არის ვინც ატარებს ამ ფესტივალს თავისი მხრიდან მონაწილეობის თანხა მოუხსნეს მას $800 ველაპარაკი და მაგრამ პრობლემა არის ის რომ სიმღერა აქვს ჩასაწერი საავტორო სიმღერა უნდა შეასრულოს ფესტივალის მესამე დღეს რომელიც უნდა ჩაიწეროს სტუდიაში და როგორც მოგეხსენებათ ეს საკმაოდ სოლიდურ თანხასთან არის დაკავშირებული მისი ოჯახისთვის რა თქმა უნდა $700-ზეა თუ არ ვცდები საუბარი და არ ვიცი პირდაპირ გადათადგმი შეგახვედროთ ბავშვი მაგრამ თუ კი რაღაცა ჩვენი რაიონის მხრიდან შესაძლებელი იქნება დახმარების სახით გავუწიოთ მას
დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში კანონმდებლობის გაუმჯობესება და საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება ინფორმაციის თავისუფლების საკითხებში პროექტის ფარგლებში ღია საჯარო დისკუსია გაიმართა. შეხვედრაზე საუბარი მიმდინარეობდა ინფორმაციის ხელმისაწვდომობის შესაძლებლობებზე, ასევე მისი გამოქვეყნების ახალ ვალდებულებებზე. შეხვედრაზე იმყოფებოდა ექსპერტი ინფორმაციის თავისუფლების საკითხებში ტომას ჰარტი, რომელიც პროექტის განხორციელებას თვალყურს ადევნებს. საჯარო დისკუსიები მარნეულის მსგავსად საქართველოს სხვა რეგიონებშიც ჩატარდება. არასამთავრობო ორგანიზაციებმა USAID-ის მხარდაჭერით დაიწყეთ პროექტი, რომელიც თავის შინაარსით გულისხმობს ინფორმაციის თავისუფლების განვითარებას საქართველოში. საქმე არის იმაში, რომ საქართველოს კანონმდებლობაში შევიდა ცვლილებები 2012 წელს და საქართველოს იუსტიციის სამინისტროს დავალებული აქვს, რომ ეს ცვლილებები ასახოს, დაიწყოს ამის იმპლემენტაცია, რაც თავის შინაარსით გულისხმობს პირველ რიგში იმას, რომ საჯარო დაწესებულებებმა უნდა გამოაქვეყნონ საჯარო ინფორმაცია საკუთარ ვებგვერდებზე. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, ცნობიერების ამაღლება და ადამიანთა ინფორმირება იმის შესახებ, თუ რა ცვლილებები შევიდა, ბრძანება შესაძლებელია ადგილობრივ მუნიციპალიტეტებზე არ გავრცელდეს პირველ ეტაპზე და მხოლოდ ცენტრალურ ხელისუფლებაზე იყოს, გამყარებული მაგალითად გუბერნატორებზე, სამინისტროებზე, საჯარო სამართლის იურიდიულ პირებზე. ჩვენ ვცდილობთ, რომ იგივე ვალდებულებები იმავე დონეზე დაეკისროს მუნიციპალიტეტებს, როგორც ცენტრალურ ხელისუფლებას. საზოგადო და არასამთავრობო ორგანიზაციებისათვის, უცხოელებისა თუ საქართველოს მოქალაქეებისთვის რთულია საჯარო ინფორმაციის მოძიება. ძალიან მიხარია, რომ სექტემბრიდან კანონმდებლობაში ამ საკითხთან დაკავშირებით ცვლილებები იგეგმება. იმედი მაქვს, ინფორმაციის მოძიება იქნება ხელმისაწვდომი, სწრაფი და ეფექტური. И хотя бы даже тот объем общественной информации